Lisa. Attendez deux minutes. Ah, c'est quatre ours. Ასე დასულიყავი, წაიგე გაგებზე ჯობდა. ა? რას ეტყვიშოთ? გაიბურმარილი, კაი ნადირობა. სულ ერთიანი. შოთი გლოთიანად, საითკენ უფრო მიგეწევს გული? თაში დათვისკენ თუ? ვაჟას რკაცი თელისაკენ. ა? ვაჟას რკაცი თელისაკენ. არა ძმაო, არა, საიგაგებს ნადირობას არაფერი ჯობია. მე ამასინათ გოჩასთან ვიყავ სანადიროდ, ხელზე გეფიცები რა, ეგეც სიამოვნება არ მიმეღია. თოვლი ახალი დადებული იყო, გორაკებს შემოვორე და საიგაგებს მთელი ჯოგი წამოხტე, ეს 30 იქნებოდა, წინ მამალი გარბოდა. მიდი ვასე შეუბერე მეთქი და დავედევნე. საიგაგების ამბავი ყველა მეცი. 60 წყდებიან ადგილიდან და წრე უნდა დაუარო. Задачи рабочих выходит поиск. Саიგაგები ჯოასე უნდა მეგობრების დავიწყება. რა ვიცებო ჩემნაირი. თქვენც აღარ გამოიერეთ და ამას ქალაქისგან გამოხედვა არ უნდა დაახლოთ. ახასლამაც ამას ხია. მერე 10-15 წუთი მივდედით ალბათ. გზა რომ მოუჭერით. წამი ჩეჩედნე რომ მიმართულება შეეცვა. ესროლე მამალს. დავაგდე. მასემ გაჩერება დააპირა. მედი მეთქი მიაწექი რა დროს გაჩერება. წამოვეწიე ჯოქს. ესროლე მეორეს და ისიც ყირაზე გადავიდა. მოკლედ ჯოქს რო შეერიეთ. მაგრამ ეს ამონე რა, ამჭიქით ბიჭებო. ჩვენ ხალინდელ ნადირობას გავამართოს. არა, არა. არ არის დიდი ვაჟკაცობა, საიგაგებზე მანქანით ნადირობა. კარგი ერთი თუ ძმახ, ნადირობა, ნადირობა თუ არა და ხომ მედიარ თაცზე. ხოდა შენი კი ვაჟკაცი. მოდი, ჩვენ გავიმართოს. გავიმართოს. რატომ ხარ გაუბარსა? რა ვიცებ? სულ ერთი არ არის შემოვაჟა და თუ გაპარსულ შემჭამს თუ გახფარს. ლიცენზიის შეונה გაგიჭირდათ? მაგრავი ჩალენჯი. შენ არ მოდე ხარ? ზად რა უნდა? ეგ ჯიბუტები ატაპაპიდან არტანაში ცხოვრობენ ლეკიან დეზახიან. იგეთი ვაშკაცები ყოფილა რომ ჰა და ჰა. ეს უთოფიარახში ყოფილა ჩამსკდარნი. ჯერ შეშინებია მამაჩებსა. აჩაგებს თუ თქვამთ? შენ ნურაფრისანუ გეშინია თუ საჭმელი რამე გაქვს ვაჭამიო. ამოუთლია მამაჩემსა ნალადირებისათვის სუკები და ტკბილი პური უჭამიათ. უგინოთ კაცო? რათა უგინოთ? მაშინ უგინოთ ვიდადიოდა. მე რა უთქვიეთ? არაფერი. გამარჯობა, გაგვიმარჯოსო. იმად ბევრი ლაპარაკი არ ახوارებიათ. შენიცი ხაფანგირისთვის არის საჭირო. არა? იმედა რომ კურდღელი დაიჭირო. ხოდა კურდღელს რა დაიჭერს, ხაფანგი საჭირო აღარ არის. მერე? მერე ის რომ სიტყვების იმისათვის არის საჭირო, რომ აზრი გამოთქვა. ას რომ გამოთქვამ, სიტყვები საჭირო აღარ არის. ეგ არის და ეგ, ა? არა. ეს ამავე სიმთავრდება. მე ვეძებ კაცს, რომელსაც სიტყვები არ სჭირდებაო. ეგრე? კარგი მეთქმეა.
ალი საღარა ქონია. ნადო, კარგა გამორეცხე და წყალი მოიტანე. აი ინდილიქს გაკე, თვითონ მიგიყვანს წყალთან. ადვილად მიაგენი? იქ უღას ქალი. ვინო? ვინა? ეუბედური ელო იქნება, ზაფხულობით ამოდის ხოლმე და საყდარში ზინავს. ო, ბალახებს აგროებს. სამლობა იცის და სოფელი სინახავს. თავი ჭკუაზე ვერ არის საწყალი. მიათე წელია ეგრია. მაგას ქმარი, მონადირე ხავდა ჯიჯურა. თუშებს გაყვა ჯიხვებზე და. ნაშარზე შეყოლია და მერე რა მოვიდა? დამოვიდა და გადაიჭიხა. იგრე ვერა ზიდავდნენ. დაჭრეს და სულჩანცები ჩამოზიდეს. ერთი თვის ნაქორწინარებიც არ იყვნენ, საწყალი ელო და ჯიჯურაი. შეიძლებას. შეიძლებას. იმათ მოხდები არა? ხო, იმათ მოყვები. თათი უნდა მოკლათ? ხო. მერე არ გეცოდება. მე არ ვიცი. შენ ელო არ ქვია? ხო, ელო. ბალახს აგროს არა? შივე. ვიცი. მოგწონს? კი, მოძებს. ლადო! აკავა!
Sade gavi, dada. Arsa. No, gavi, zamut. Ha, gavi. Lado, kaygıda. Sesini çağak red. Haydi. Dayıcı. Zaten hard. Maşin kalkadı. Şikayet hak. Şota. Şim balıs kelimo ki dedi im Kristan çazaptı. Şen ki demek amam bu. Hiç olatım, koni bedi koni ha.
Ela bicho ekhla sadgatsava, moesrebi naqvas. Ჩამეს ბოზე მა დაიქნიე დოდი კაცო. ოდე ერთხელ მოგიდა. აიყო. Ну, как морчен, ну, харцак нас. О, я. Идёт?
კარგი ახლა. ძამ. ადე, ადე. ადე. წამოიგდა. მოიტებეთ ამავე. ყველამ თავისი წილი ხორცი უნდა ზიდოს. ჩობა კუჯაო. სინატირნეს კარკატა. კაცო, ელო ხო არ გინახია კუჯაო. აღარ მოგვასწოდეს კაცო სოფელშია, აღარ დაგვაყენეს. ეგრე ძალიან არ დაუგვიანეოდო. მართლაც კარგახანია, არ გამოჩენილა და. აქ იქნება სადმე. რავია, მაგრამ ხო არ გადაიჩეხა სადმე ან ნადირმა ხო არ დაფლით. რავი მე, არ გადაიქავეთ. აბა კარგად. დავიძრა, დავიძრა თორე ნისლიზამს. ჰა.